Ვითამაშე წყალდუბოს სამგურალთან, ძალიან გვესაჭიროებოდა ეს თამაში. პირველში გვაქვს გასვლა ლოკომოტივთან და ჰქონდა ორი კვირა დრო, რომ ცოტა ფიზიკურად გუნდი ამოწეულიყო. ვაკლდა ტრამირებული ფეხბურთელები ტუღუში, საბანაძე, დოლიძე, რა ძალიან ცუდია, ასევე ძალიან კარგი არის, რომ ნაკრებში გვყავს როინ პასხვაძე, ასევე 21 წლამდე ნაკრებში გამოძახებული იყო ჭიჭინაძე, რომელმაც ორივე თამაში მონაწილეობა მიიღო, ასევე 19 წლამდე ნაკრებში გამოძახებული არ საღრიშვილი. პლიუს კიდე გამოიძახეს 19 წლამდელებიდან კუხიანიძე და ჩემი საზრით ეს პაუზა, რომელშიც საშუალება მოგვეცა, რომ ცოტა მეტი დატვირთვა მიგვეცა ფეხბურთელებზე და თამაში გვეთამაშა, წაადგება გუნდს. კარგი იყო იმით კიდევ, რომ ახალგაზრდა ფეხბურთელებს მიეცა საშუალება, რომ თავი გამოეჩინათ და მე ძალიან კმაყოფილი ვარ მათი დამოკიდებულებით, მათი მონდომებით და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ისინი ტორპედოს ყვალინდელი დღე იქნებიან.